ლეიბორისტებმა სახელმწიფოს იუსტიციის სახლისა და ესტაკადების მშენებლობაზე დასაქმებული მუშებისთვის ხელფასიანი შეუებლება მოსთხოვეს. პარტიის აღმასრულებელი მდივნის პაატა ჯიბლაძის განმარტებით, სამშენებლო ობიექტებზე დასაქმებული ადამიანების უმეტესობას მაღალი ტემპერატურის ადანა უჭირს და საავადმყოფოში ყოველდღიურად რამდენიმე მათგანი გადახავთ. ჯიბლაძის თქმით, სახელმწიფო მუშებს მშენებლობის დაჩქარებული ტემპებით დასრულებას აიძულებს. რამდენიმე ადამიანი მოვიდა სხვადასხვა ობიექტებიდან უშებისა და გთხოვეს ამ პრობლემის გაჟღერება, ვინაიდან მათი ხელმძღვანელობა იმ მოტივით, რომ სააკაშვილი და ხელისუფლება მათ აჩქარებს წინა საარჩევნოთ აი ამ ობიექტების ჩაბარებას, აი ამ გაუსაძლის პირობებში ბოდიში და მონებივით ამუშავებენ და ეს ბუნებრივია იწვევს შემდეგ მათი ავადმყოფობის მიზეზებს.